ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმაზე, რა თემებზეც ჰქონდა აი ამ კვირის განმავლობაში საუბარი. დღეს პარასკევია და აი ეს კვირა იყო ძალიან ისეთი ცხელი, ძალიან ძაფრი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ეხლა ბევრი უყურებს ამ ყველაფერს ცოტა ისე ზერელეთ და ნუ ვითომ რა მოხდა, გამოვიდა ხალხი, დაიშალენ ხომ, მაინც შედეგი ვერ დააყენეს. არ არის მეგობრებო ესე ზერელეთ განსახილველი ეს თემა. ძალიან ძიმეთა გვაქვს ჩვენ საქმე, იმიტომ რომ ახალგაზრდობის განათლების დონე თუ რა მდგომარეობაშია, დაგვანახა აი ამ დღეებმა. თაობა, რომელიც რაღაცას აპროტესტებს, ის მაინც უნდა იცოდეს, რას აპროტესტებს. საქართველოში ყოველთვის ახალგაზრდობა იყო პოლიტიკური მოვლენების ეპიცენტრი. იგივე ეროვნული მოძრაობის დროს, იგივე დედაენის დაცვის დროს, იგივე დავით გარეჯის თემა იყო ადრე კომუნისტურ ეპოქაში. ყოველთვის ახალგაზრდობა იყო მოწინავე პოზიციებზე. იგივე მაგალითად, როდესაც ეროვნული მოძრაობა იყო აღმავლობის გზაზე, ეკლესია, მონასტრები სავსე იყო ახალგაზრდობი ძირითადად. სავსე იყო ტაძრები და ძალიან დიდ რწმენაში ჩავარდა ჩვენი ახალგაზრდობა, მაგრამ შემდგომ აი ამ ომმა დაანგრია ქვეყანაც, დაანგრია რწმენაც ამ თაობაში და დღეს ახლა ჩვენ ნახეთ თაობა, რომელიც გამოდიოდა ტრანსპარატებით, რომელიც რაღაცა ზნეობისა და მორალისგან შორს იყო, ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ ახალგაზრდები ითხოვდნენ იმას, რასაც რეალურად თვითონაც არ იცოდნენ, რას ითხოვდნენ. და აი ეს არის შედეგი საქართველოში განათლების სისტემის კრახისა. სააკაშვილმა განათლების სისტემა მოსპო და ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში კვტარ განათლებას უწყებას და განათლების სისტემას მიწაც მიეყარა. ანუ არავის არ უცდია იმ 2012 წლის შემდგომ რეფორმები განეხორციელებინა განათლების სისტემაში, რომლებშიც შეყრილია ნაცები. იგივე უნივერსიტეტებში, რომლებშიც შეყარეს სულ ნაც ჯალათ პროფესორები. დღეს ჩვენ რაც სააკაშვილმა დაგვიტოვა, აი ხელუხლებით მიიღო და გულში ჩაიკრა დღევანდელმა ხელისუფლება. არანაირი რეფორმა არ ჩატარებულა. გამოჩნდა ვიღაცა მინისტრი, ვაშლებზე დაიწყო ლაპარაკი ჯეჯელავამ, მერე გამოჩნდა ჩხენკელი, რომელმაც ესე იგი ვერაფერი ვერ გააკეთა, მერე მოიყვანეს ერთი მინისტრი, რომელსაც გვარი თუ მოგეწონება ამილახვარი, თორე სხვა მისი მოსაწონი ვერაფერი ვერ ვნახეთ ჩვენ. როგორ შეიძლება მაინტერესებს პროფესორ მასწავლებლები ბავშვებს მოუწოდებდნენ, რომ აქციაზე წამოდითო, მიყავდეთ სტუდენტები და ამაზე განათლების სამინისტრო რეაგირებას არ ახდენდეს. ეს დარღვევაა შინაგანად წესის, შრომის კოდექსის. როგორ შეიძლება შე სამსახურს აცდენდე და ამაზე პასუხისგებლობა არ ქონდეს? არ უნდა გაუწყვიტო ეგეთი ხელშეკრულება ადამიანს, რომელსაც ესე იგი პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს თავის აი ამ საქმიანობას? ჩვენ ხომ ნახეთ არაერთი სტატუსი, სადაც ესე იგი ლექტორი ეუბნება თავის სტუდენტს, რომ თქვენო ეხლა აქტი არ უნდა იჯდეთო, უნდა იჯდეთო იყოთო აქციაზეო. მე მაინტერესებს ერთი ადამიანი მაინც თუ გარიცხულა უნივერსიტეტიდან ასეთი განცხადების გამო. ვინ მოგცა შენ უფლება, რომ ასე მოიქცე? თუ კი ადამიანი მართლა რაღაც სხვანაირად ფიქრობს, დაამთავრე სასწავლებელი, დაამთავრე ეს გარკვეული დრო, რომელიც გამოყოფილი და მე რა ვერავის ვერ აუგზავნებ სადღაც წასვლას. მაგრამ შენ როდესაც პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებ აი ამ კედლებს, რომელშიც სწავლა განათლება უნდა იყოს და არა რაღაცა პოლიტიკური მიზნები უნდა განხორციელდეს, ამის უფლების ვიღაცა ხო რაღაცა სადარაჯოზე უნდა იყოს. რაც ახლა ხდებოდა, ეს არის სრული ფიასკო, სრული განადგურება ჩვენი განათლების სისტემისა. უცოდინარი თაობა მოდის, უციგნური თაობა მოდის. მე ყველაზე არ მაქვს, მაგრამ დიდი ნაწილი ჩვენ ახლა ხედავდით იქ ახალგაზრდებს, რომლებიც აი საერთოდ ვერ გეტყოდნენ რას აპროტესტებდნენ. აი არ მოგწონს კანონი, რომელი მუხლი არ მოგწონს? არა რუსეთს. ჯერ ესეთი კანონი არის დასავლეთში და არა რუსეთს. მე არ ვიცი, ძალიან კატასტროფულ მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყანა და თუ განათლების რეფორმირება არ მოხდება, აი ეს ახალგაზრდობა იქნება ქვაქვაზე არ დატოვებს და დაშლის და დააკუცმაცებს ამ ქვეყანას. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ ეგ თაობა რო შევა სადღაც
დაწესებულებებში და ეგთაობა რო გაზდის ვინმეს ან სადღაც სამსახურში რო იქნება. აი ამათმა რა უნდა ამათმა სახელმწიფო როგორ უნდა ჩაიბარონ. ჩვენ ხო რეალურად მომავალი თაობის არის ეს ქვეყანა და ამათმა რა ქვეყანა უნდა მართონ, არა სპეციალისტები უნდა გაიზარდნენ ამ უციგნურებმა ამათმა. რომლებსაც ესე იგი ელემენტარულად ვერ გაუგიათ სად არიან, რომელ ქვეყანაში არიან. და ეს რუსეთის გინება რაღაცა მოდაში შემოვიდა, რაღაცა ტრენდად იქცა და რუსეთი ყავს აგერ აი 15 კილომეტრში თბილისიდან. და ამ რუსეთის გინებით იყო რომ ჩვენ დავკარგეთ ტერიტორიები და ვინც რუსეთთან ითანამშრომლა, ყველამ აღიდგინა ტერიტორიები. აგერ არის აზერბაიჯანი ამის დათელი დასტური, რომელმაც შეცვალა რიტორიკა. მაგრამ ყველაზე სასწაული ცით რა არის? ეს განათლების სისტემა ხო ჩამოშლილი არის მთლიანად. და ეს მინისტრი არაფრის გამკეთებელი არ არის, იმიტომ რომ ადამიანი მოწადინებული მაინც უნდა იყოს რაღაცა შეცვალო. ეს პირიქით არის იქ თავისი პიარისთვის დარბის. როგორც მე გავიგე, ეს ეხლა ისე დარბის აქეთ იქით და კონტროლშობს, რომ უნდა ამას რაღაცა პრემიერ-მინისტრობაზეც აქვს პრეტენზია, თურმე ამ ამილახვარს. მე არ ვიცი, განათლება ხო აშენა და ააყვავა და ეხლა პრემიერ-მინისტრობის ამბიციაც ქონია თურმე. და ეს ეხლა კიდე ამას მოუბრუნდებით, მაგრამ ყველაზე სასწაული რა არის, ცით? აი ხა ეს 2-3 დღე ხო იყო ეს ჩვენ კარგად ვიცით რა მძიმე ფონი იყო რა ეს როგორი სიტუაცია იყო ქვეყანაში და ეს გიული ალასანიას უნივერსიტეტი საქართველოს უნივერსიტეტმა განცხადება გაავრცელა მანამდეც კარგად ვიცოდით რომ ეგენი ნაცების თავშეყრის ადგილია როგორც ილიაუნი და ჩვენო ამ ვეწინააღმდეგებით ამ რუსულ კანონსო და მთელი ილიაუნი წარმოდგენილი იყო აქციაზე ამ დროს ესე იგი შუა აქციები არის, მიდის აქციების გუგუნი და ეს საქართველოს უნივერსიტეტი იგდგას პარლამენტთან და ტელეკომპანია იმედზე, ეს ნიკოლოს წულუკიძე, ეკო ფანგანი და კიდე ვიღა ჟურნალისტები დილის გადაცემაში იწვევენ ამ საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებს. გესმით თქვენ ხო? იწვევენ იმ უნივერსიტეტის პროფესორებს იმ უნივერსიტეტს უკეთებენ რეკლამას, რომელი უნივერსიტეტს განცხადებას აურჩელებს, რომ უნდა შეიცვალოს ეს სიტუაცია და არა რუსულ კანონს და ხელისუფლებას უპირისპირდებიან, რომლის ხელმძღვანელიც არის სააკაშვილის დედა. და ესენი პიარს უკეთებენ იმ უნივერსიტეტს, რომელი უნივერსიტეტს ამხობს ამ ქვეყანას. გესმით თქვენ? აი წარმოგიდგეთ ახლა ეს ფრაგმენტს აი ამ გადაცემიდან. საინტერესო სტუმრები, რომლებიც წარმოადგენენ საქართველოს უნივერსიტეტს. საქართველოს უნივერსიტეტ ჟურნალისტიკისა და სტრატეგიული კომუნიკაციების პროგრამის მიმართულებით ძალიან სერიოზული საერთაშორისო წარმატებები აქვს. სწორედ ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ სტუდენტებთან და უნივერსიტეტის წარმომადგენელთან ერთად. გავაცნობთ ახლა ჩვენს სტუმრებს მაყურებელს, ლელი ბიბილაშვილი გახლავთ, საქართველოს უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის და მას კომუნიკაციების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ქეთა სარაჯიშვილი, წითელი სამოსიც, რომელიც გდღვიალებს გახლავთ სტუდენტი საქართველოს უნივერსიტეტისა, რომელიც არის ამავდროულად თავისი მართულებით შარშანდელი ევროვიზიის კონკურსის გამარჯვებული. და ზილი ჯალაბაძე, ასევე ჩვენი ძირფასი სტუმარი, მომხიბვლელი ზილი არის საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტი Invisible Cities პროექტის მონაწილე. მოგესალმებით ყველას, გამარჯობა. პირველი შეკითხვა მექნება ქალბატონ ლელისთან. აი ეს პროგრამა, რასაც აქცენტს ვაკეთებთ საერთაშორისო მიმართულებით, რით არის გამორჩეული და რით შეიძლება სტუდენტები მოიხსნენ, რომ მხოლოდ საქართველოს უნივერსიტეტში აღმოაჩენენ ამ ყველაფერსაც თქვენ გაქვთ ეს ფოკუსირებული. კი ბატონო. ის პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რაც შეეხება თვითონ ჟურნალისტიკის და სტრატეგიული კომუნიკაციების პროგრამებს, ჩვენი მთავარი განმასხვავებელი, უნიკალური და მთელი ფოკუსი მიმართულია იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო გამოცდილება შეუქმნათ სტუდენტებს, რომ მივცეთ მათ შესაძლებლობა მიიღონ მონაწილეობა საერთაშორისო. ეხლა ეს არის საკმაოდ მოცულობითი ინტერვიუ, ეხლა მთლიანად ამას ვერ განვიხილავთ, მაგრამ მე მინდა ამ იმედის ხელმძღვანელებს მიმართო და ქართული ოცნების პიარს ვინც განაგებს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ბუზი ვერ შეფრინდება იმედში, თუ კი ამას ქართული ოცნება მწვანე შუქს არაუთებს. ბიჭო, თავზე გამხობს ეს გიული ალასანიას უნივერსიტეტი. ეს ჟურნალისტები ხო საერთოდ გაგნებაში არიან? ეს ნიკა წულუკიძე ახლა სააკაშვილი რო მოვიდეს ხელისუფლებაში, ტაშის დაკვრით მიესალმება ყველა მთავრობის დროს ეს კაცი, მე არ ვიცი, რაღაცებზე პროტესტ რო გამოთქვამს, იგივე მაგალითად ამ რუსეთთან დაკავშირებით იმაზე არ გამოთქვამს პროტესტ, რაც მაშინ იყო. რა ვის უკეთებთ პიარს? თქვენ საერთოდ ნორმალურები ხართ? ნორმალურები ხართ? მაგ ტელეკომპანია, თქვენ ჟურნალისტებს დედასაგიდებდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ აქციებზე.
ის ჟურნალისტები, ვინც რიგითი ჟურნალისტები გმირები იყვნენ, იქ იყვნენ ძალიან კარგი ახალგაზრდები. თქვენ ტელეკომპანიას ჟურნალისტებს შეურაცხყოფას აყენებდნენ და ღვინიაშვილი იდგა იქა ის მოდელი, რომელიც იმედის წამყვანია და ის კიდე მას ბიძინა ივანიშვილს აგინებდა. მე მაინტერესებს, შეიძლება გიული ანასანიას უნივერსიტეტს უკეთებდეთ პიარს, რომელი უნივერსიტეტს გამოდის ამ კანონის წინააღმდეგ. რამე რა გაქვთ, ქრთამი აიღეთ თქვენ თუ რაღაცა კონვერტები მოგიტანეთ, რომ ვისაუ, მოდი გააპიარეთ, ნორმალურები ხართ ხო თქვენ? აი მე გეუბნებით, გეკითხებით თქვენ, ნორმალურები ხართ? ბარემ ადექი და გიული ალასანიას დაუთმე ტრიბუნა და გიული ალასანიას მიეცით კარტბლანში. გამოდის უნივერსიტეტის ლექტორები, პროფესორები აგინებენ, აფურთხებენ ამთავრობას და ტელე იმედზე ზის ეს უნივერსიტეტი და ლაპარაკობს, რომ ჩვენ აი რაღაცა და იქით-აქით პროექტები გვაქვს საერთაშორისო ისა და ჟურნალ როგორი პროექტები აქვს, აგერ შედეგი არის, აგერ რუსთაველზე მაგათი პროექტები და მაგათი პროდუქტები. იცით რა, უკვე არის ამაზრზენი ამ ყველაფრის ყურება რა. ამაზრზენი არის, თქვენი ბრალი არის, რომ იქ ხალხი იდგა. ვერცერთი კონსერვატიული აზროვნების ადამიანი ტელეიმედზე ვერ ხვდება. ხართ არაკვალიფიციური, უცოდინარი, უვიცები ხელმძღვანელობაში მაქვს საუბარი. გადმოცემა არა გაქვთ არაფრის. ქვეყანა ინგრეოდა და თქვენ კონსერვატორებისთვის მოიცალეთ და აქცია შეუერთდა კონსერვატორებიო და ამ დროს კონსერვატორები აქციაზე არ ყოფილან. მერე გამოდით და აგერ ამ აქციების ველობისას გამოიყვანეთ ნინო ნადირაძე და აგინებინეთ რუსეთი. მერე ადექით და მოიყვანეთ, ესე იგი, გიული ალასანიას უნივერსიტეტი, რომელსაც პიარს უკეთებდნენ. მაგრამ რა გასაკვირია, თქვენ ხართ ნაცები, სულით და ხორცით ნაცები ხართ. როგორც ტელეიმედში, როგორც რუსთავიორში, როგორც ასევე მაესტროში, პირველი აღზე საერთოდ ლაპარაკი ზედვეთი. ეს არის ბუდე. მაგათი გადაცემის წამყვანები ერთ-ერთი რეიტინგული თუ ეთქმის რაღაცა, და ერთ-ერთი რეიტინგი არა, ის კაცების შოუ რო არის. რო არ გაგეცინება, თვითონ რო იცინიან თავიანთ ნათქვამზე. გამოვიდნენ და იდიოტებად მოინათლა ის ხალხი, ვინც იქ აპირიქით არიზიარებდა იმ პოზიციას, რასაც ისინი იქ აპროტესტებდნენ. ესე იგი, ის ხალხი საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას აგინებენ ლანძღავენ პირველი არხის წამყვანები, იმიტომ რომ დებილი უნდა იყო, რომ ვერ გაიგო რუსული კანონი რა ცუდია ქვეყნისთვისო. გესმით თქვენ? რატო ვაფინანსებთ ამ პირველ არხს? ას ტელეიმედი საერთოდ რა სადარი? ვინმე მოგეკითხებათ პასუხი? ამ ქართულ ოცნებას მინდა მიმართო. ვერ გავიგე, რაღაცა ნაწილი იმძვით ამ მითობ ნაცების წინამდე და რაღაცა ამ ნაწილი კიდე ამ ნაცების სამსახურში ხარ. გიული ალასანიას უკეთეთ პიარს თქვენ, არარაობებო თქვენ, ა? ესენი არიან მოღალატე, მე მინდა ხელისუფლებას მიმართო. აი ვინც ქართული ოცნების პიარს განაგებს, ჩამოკიდეთ ფეხებით. ვინ განაგებს ერთი მაინტერესებს ამ ქართული ოცნების პია? აი ეს მუშტი, რომელიც მოხვდა იმას, რა ქვია, იქ დინარაძეს, დინარაძეს კი არ უნდა მოხვდეს ის მუშტი. იმას უნდა მოხვდეს, ვინც ქართული ოცნების პიას განაგებს. აი ეს მუშტი უნდა მოხვდეს ქართული ოცნების პიას. იმიტომ რომ შეიძლება, კაცო, ვერ გავიგე ტელეიმედში იმის მაგივრად უნდა გამართულიყო საზოგადოებისთვის, უნდა დაეთმოთ მთელი სივრცეები, დამჯდარიყო ხალხი, ელაპარაკა იქა და დისკუსია გამართულიყო. არის საქართველოში საპატივცემულო ხალხი. ამის მაგვიროთ დაცები იჯდე კაცო სტუდიაში.